მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა გავრცელდა ინფორმაცია, რომ Gemini 3.5 ვერსია, Pro ვერსია გამოდის 17 ივლისს, ანუ სამ დღეში. დიდი ხანია ველოდებით, გადაცდა უკვე ყველანაირ დროს, რაც დათქმული იყო Google-ის მხრიდან და როგორც იქნა გამოდის. ეხლა მთავარი რა არის? როგორც გამოჟონე ინფორმაციამ და Google აპირებს, რომ ეს სამნახევარი Pro update-ი იქნება Claude-ის Fable 5-ზე და ChatGPT- ის ახალ 5.6 ვერსიაზე ბევრად უფრო მაგარიო. არადა რეალურად რო შევხედოთ ამ ხელოვნური ინტელექტის თემაში, Gemini ბევრ რაღაცაში, განსაკუთრებით ტექნიკურ ნაწილში, მკვეთრად ჩამორჩებოდა და ჩამორჩება ეხლაც ChatGPT-ის ახალ ვერსიას და Claude-ის Fable ხო საერთოდ და ასევე Mythos-იც და როდესაც Google-ი, ისედაც ვიცით რომ Google ზოგადად ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს და ძალიან უკან არის AI-ის განვითარების კუთხით და ბევრ რამეში აგვიანებს. მაგრამ ამ შემთხვევაში Google ამბობს, რომ ეს ლოდინი ამათ ღირდა. ვნახოთ, დაველოდოთ რა იქნება და როგორ იქნება თქვენ კი გამოიწერეთ ჩემი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით.